მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრობო, ტარო სარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ეს ნათელმხედველის ტარო ასე თემაზე. ის არ მოისვენებს სანამ. სანამ რა? რას ელოდება ეს ადამიანი, ხო? ნახოთ აბა. რატომ არ მოისვენებს? რა ნერვიულებს? პირველი შეკითხვა, როგორ არის კონკრეტული ადამიანი თქვენს მიმართ? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი, როგორ არის კონკრეტული ადამიანი თქვენს მიმართ? განწყობილი. მეორე, თქვენ მის მიმართ როგორ ხართ განწყობილი? მესამე, თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ტარო? მეოთხე, რატომ ნერვიულობს მისი ფიქრები? მეხუთე, ამ ურთიერთობის გაგრძელება. და მეექვსე, შედეგი, ბოლო. რა დასასრული, ან რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას? ნახოთ ერთი. როგორ დაგვირგვინდება, აი ასე ვთქვათ, როგორ დაგვირგვინდება ეს ურთიერთობა? პირველი, როგორ არის კონკრეტული ადამიანი თქვენს მიმართ? აბა ნახოთ ერთი. როგორ არის კონკრეტული ადამიანი თქვენს მიმართ? აი აქ ვხედავთ, რომ ეს ადამიანი შეიძლება ითქვას, რომ ამოჩემებული ყავხართ, სულ ეფიქრება თქვენზე. ეს თავისებური სიყვარულია, მას გონია, რომ ეს სიყვარულია. იქნებ სიყვარულიც არის. ყოველ შემთხვევაში დიდი მიზიდულობა აქვს თქვენს მიმართ. მაგრამ რაც არ უნდა იყოს, ეს ადამიანი არის პაჟი, თასების პაჟი. და პაჟი არის ახალგაზრდა კაცი, ჩამოუყალიბებელი, შეუმდგარი პიროვნება, რომელიც, როგორ არის იცით, აი ბიჭივით რაღაც ესეთი აღტკინებულია გრძნობებში. და შეიძლება ეს არის ლტოლვაც საპირისპირო სქესის მიმართ. აი ესეთი კარტი ამოვიდა შეკითხვასთან დაკავშირებით, როგორ არის კონკრეტული ადამიანი თქვენს მიმართ. აი ასე ოცნებებში დაფრინავს და სურს სიყვარულით ტკბობა. პირველი, მეორე, თქვენ მის მიმართ როგორ ხართ, რა გრძნობა გაქვთ თქვენ მის მიმართ? ნახოთ, თქვენ მის მიმართ თქვენ აქ ჩანს შვიდიანის კვერთხები. ეს ერთის მხრივ ჩანს რაღაცა პრობლემებზე გამარჯვებული ადამიანი, მაგრამ ამ შემთხვევაში, ვინაიდან ვსაუბრობთ გრძნობებზე და ქალის გრძნობებზე, აქ ჩანს, რომ ამ ქალს უნდა სიყვარულში ყოფნა. შეიძლება ამ ქალისგან მოდიოდეს, ანუ თქვენგან, შეიძლება თქვენგან მოდიოდეს ეს იმპულსები და თქვენ, ასე ვთქვათ, გამოიწვიეთ მასში აი ეს გრძნობები. ესეც არ არის გამორიცხული, რომ თქვენ იყავით მიზეზი, ასე ვთქვათ, მისი აი ამ დაინტერესების, ამ ურთიერთობის, ამ ურთიერთობაში შემოსვლის მიზეზი. სად გავჩერდით? ხო, აი აქ გავჩერდით. ესე იგი, აქ გამოჩნდით თქვენ, ქალბატონი, ახალგაზრდა ქალბატონი და ის. ანუ საუბრობთ ჩვენ ამ პიროვნებაზე. ის არ მოისვენებს სანამ. ანუ რა სურს, ხო? რა სურს? რაღაცა ინტერესი აქვს თქვენი, რა. აქ კიდე ჩანს ძალიან ისეთი ვნებიანი ქალბატონი, რომელმაც სავარაუდოდ გამოიწვია სიყვარულში აი ეს ადამიანი, ინტერესში ჩააგდო. ერთგვარ ცდუნებაში. აბა ნახოთ ახლა შემდეგ რა ხდება. მესამე, თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს ტარო? აი თქვენი და მისი ურთიერთობა როგორ ხედავს ტარო? ამას ამ ადამიანის სურვილია, ერთი სურვილი აქვს, ერთი სული აქვს, როდის შეგხვდება თქვენ, როდის გნახავთ თქვენ, ნახეთ მისი ნაბიჯები. შეიძლება თქვენ ელოდებით კიდევაც ამ ნაბიჯებს, ელოდებით ამ ნაბიჯებს, მაგრამ თავს იჭერთ და ძალიან ისე სულ ცდილობ, რომ ინტერესში ყავდეთ ეს პიროვნება. სულ ინტერესი, შეიძლება აეჭვიანებდეთ კიდევაც. აი ეს კი არ მომწონს. ადამიანის ესე ხელოვნურად ეჭვის გამოწვევა, ეს არ არის კარგი საქციელი. იმიტომ რომ ნერვიულობს კონკრეტული პიროვნება ეჭვიანობის დროს, ეს არის ნერვიულობა, როცა ადამიანი ეჭვიანობს. შემდეგ მეოთხე, რატომ ნერვიულობს მისი ფიქრები? აბა ნახოთ, რატომ ნერვიულობს? ამიტომ ნერვიულობს. აი ნახეთ, ამოვიდა ტემპერამენტი, ამოვიდა სურვილი, ხორციელი ოღონდაც, ხორციელი სურვილი ამოვიდა აქ. პირდაპირ აი
ენერგიები ძალიან ისე დუღს, დუღილის градуსი არის ენერგიები. ისეთი სურვილია აქ თქვენს მიმართ. მეხუთე, ამ ურთიერთობის გაგრძელება. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობის გაგრძელებას? ნახოთ ერთი. ამ ურთიერთობის, იცით რა არის, თქვენ თავს იჭერთ თითქოს არ გინდათ. მაგრამ სინამდვილეში ძალიანაც გინდათ. ამ პიროვნებას აჩვენებთ, რომ თითქოს არ გინდათ, მაგრამ ნახეთ რა დღეში ხართ. რას ელოდებით ბოლოს მისგან? რას ელოდებით, რომ მაინც დაგიჩოქოთ? ყველას აქვს თავისი თავმოყვარეობა, ჩემო კარგო. ყველას. ეს პიროვნება თქვენ არ დაგიჩოქებთ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უნდა თქვენთან სიყვარული, თქვენი ჩახუტება გულში. აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება. ერთი, მეექვსე შედეგი, ბოლო. რა შედეგით განვითარდება, უფრო სწორად რა შედეგი დადგება აი ამ ურთიერთობით? ამოვიდა ასეთი კარტი, ძალიან დიდი ბედნიერება ჩანს, იცით? მე ვფიქრობ, რომ უკვე სათაურს გაეცა პასუხი. ის არ მოისვენებს, სანამ თქვენთან არ ექნება ურთიერთობა. თქვენთან სიახლოვით ეს ადამიანი გაბედნიერდება. და თქვენს, სხვათა შორის, თქვენი სურვილიც არის მასთან სიახლოვე, მასთან ურთიერთობა. აბა ნახოთ, რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. ერთი ესეც შევეკითხოთ. ესეც შევეკითხოთ, რა განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. ნუ სურვილის მიღწევა ჩანს, კი ბატონო. მე ვფიქრობ, რომ ორივე სურვილი არის ეს თქვენი შეხვედრის. მართალია, არ არის სტაბილური ურთიერთობა და დიდი პერსპექტივა არ ჩანს აქ, რომ რაღაცა ერთ ოჯახად ყოფნა და ერთ ჭერქვეში ცხოვრება, ასეთი რაღაცა მაინც და მაინც არ ჩანს. უფრო მერყევი კი არა და არამყარი ურთიერთობა. მაგრამ ის პერიოდი, რა პერიოდსაც გაატარებთ ერთად, ეს იქნება ძალიან ძალიან დიდი ბედნიერება ორივესთვის. აბა ნახოთ კიდევ ამ ადამიანის ერთგულება. აი ეს პერიოდი, რა პერიოდიც იქნებით ერთად. ნახოთ ამ ადამიანის ერთგულება. აქ ჩანს სიტუაცია, რომ ერთჯერ ქვეშ ცხოვრების პერიოდში თქვენც ალბათ და ისიც გამოამჟღავნებთ თქვენს რაღაც ისეთ თვისებებს, რაც მიუღებელი იქნება ორივესთვის. და იფიქრებთ კიდევაც, რომ ეს რომ ცოდნოდა მასზე, რომ ის ესეთი იქნებოდა, ალბათ არც ვიფიქრებდი. შეიძლება ესეც გაიფიქროთ. იგივეს ფიქრობს ისიც. უფრო სწორად გაიფიქრებს, იმიტომ რომ ჩვენ ვსაუბრობთ მომავალზე. იგივეს გაიფიქრებს ისიც, როცა ეს ხდება, როცა კარგად გაიცნობთ ერთმანეთს, აი ერთად რო იქნებით და ასე შემდეგ. მე რომ ცოდნოდა, რომ ის ასეთი იქნებოდა, არც მეყარებოდა, არც გავეკარებოდი რაღაც. ისიც ასე ფიქრობს და თქვენც. მოდით ვნახოთ, აბა საბოლოოდ თქვენი ერთად ყოფნა, საბოლოოდ თქვენი ერთად ყოფნა. ეს ადამიანი აგრძელებს თავის გზას და თქვენ აგრძელებთ თქვენ გზას. თითქოს მაყოფილი ხართ, თითქოს არც ნანობთ არაფერს, იცით? აი მომხდარიდან გამომდინარე. ანუ სათაურს ვპასუხობ ეხლა. ის არ მოისვენებს სანამ. კი ბატონო. ის მიაღწევს თავისას, იქნება თქვენთან, რაც თქვენს გსურთ ნამდვილად, იმიტომ რომ თქვენი სურვილის წინააღმდეგ ეს ადამიანი არ მოქმედებს. მან მოისვენა კიდევაც და დაისვენა კიდევაც. იცით რა არის? თქვენ გადიხართ ერთმანეთის ცხოვრებიდან. ან ის კი არ გადის, ან თქვენ კი არ გადიხართ, არამედ ორივე ერთდროულად გადიხართ. არც ერთს არ გექნებათ რაღაც ნაკლოვანების შეგრძნება, რომ იმან მიმატოვა და რატომ იმატოვა და ასე შემდეგ.
ძალიან შეთანხმებულად მოხდება აი ეს დაშორება. ასეთი რაღაცა ძალიან იშვიათია. თითქოს შეგნებულად, იცით? შეგნებულად მოხდება ეს ყველაფერი, ძალიან ჰარმონიულად. აი ასეთი ჰარმონიულად დაშორება თუ არსებობდა, არც კი ვიცოდი. რომ არც ერთი არ იქნებით გაღიზიანებული. როიტყვიან თქვენ წილ ბედნიერებას მიიღებთ, მაგრამ საბოლოოდ რაღაც ისეთ რაღაცებს აღმოაჩენთ ერთმანეთში, რომ გული აღარ დაგწყდებათ, იცით? თითქოს დაასვენებთ ერთმანეთს. ბედნიერებას მიიღებთ, მაგრამ საბოლოოდ დაასვენებთ ერთმანეთს აი ამ თქვენი დაშორებით. ნახოთ, აბა საბოლოოდ როგორი ურთიერთობა შენარჩუნდება თქვენ შორის. ნახოთ. როგორი ურთიერთობა შენარჩუნდება. 50-50-ზე სამართლიანობის კარტი ამოვიდა. თქვენ ცოტა გულისყეტა გაქვთ. გულისყეტა გაქვთ, რომ აი ეს გრძნობები, ის ურთიერთობა, რომელიც თქვენ გინდოდათ, ბოლომდე არ აღმოჩნდა ისეთი, როგორიც თქვენ გინდოდათ. კი ბატონო, გულისყვეტა ნამდვილად არის. ალბათ ისიც იგივეს განიცდის. უფრო სწორად მომავალზე ვსაუბრობთ. დიპტამით. აი მისი მხრიდანაც ამოვიდა ფიქრი. აი ოცნებაში მყოფი მამაკაცის იმედების გაცრუება. ხო ხვდებით? კი, როგორ არა, საბოლოოდ გული დაგწყდებათ, რომ აი ეს ურთიერთობა, რომელიც აი ძალიან, ძალიან ისეთი დიდი მუხტი იყო, რო იტყვიან დუღილი, დუღილი, ვნებების დუღილი, მაგრამ ძალიან მალევე ჩაქრება, გესმით? ძალიან ისეთი ბუნებრივი რაღაცა ეს, როცა აი ასეთი ანთება ხდება გრძნობების, ხშირ შემთხვევაში ასეთი ურთიერთობა დიდხანს ვერ ძლებს. ეს ძალიან ბუნებრივი ამბავია, ძალიან ბუნებრივი მოვლენაა და ძალიან ბუნებრივი ურთიერთობაა. მოკლედ, შორდებით ერთმანეთს ძალიან მშვიდობიანად და აბა ნახოთ, თქვენ ნებისმიერ დროს შეგეძლებათ ერთმანეთის მოკითხვა მეგობრულად. შეგიძლიათ მოიკითხოთ, როგორ ხარ, მაგალითად, სად დაიკარგე თუნდაც. აი ესე გახსენება, თქვენც გაგახსენდებათ და მასაც გაახსენდებით. ბედის ბორბალი, ფორტუნა. ბედის ბორბალი ამოვიდა, ეს თქვენი ურთიერთობა უნდა მომხდარიყო ისე, როგორც მოხდა. სხვა გაგრძელება ამ ურთიერთობას უბრალოდ არ არსებობდა, სხვა გაგრძელება. ასე რომ გული არ დაგწყდეთ არაფერზე. ძალიან საინტერესო იყო სხვადასხვა, აი ამდენს ვშლი ტაროს და აი ასეთი ინფორმაცია ჯერჯერობით, რა ვიცი, არ მოუწოდებია ჩემთვის ტაროს. ვიღაცებს ენიშნებათ ახლა ეს, ვიღაცებზე რეზონირდებოდა. მოკლედ, ტარო გაიშალა ასეთ თემაზე, ის არ მოისვენებს სანამ და ალბათ თქვენც არ მოისვენებდით, სანამ არ იქნებოდით ერთად. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, მადლობთ ყველას. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ და ლაიკეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვისა და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ ამი მესიჯით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით ჩავუსხდეთ და ვესაუბროთ ტაროს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.